აისა ჩხეიძე ვით ღამისთევა მე კი თურმესად დამღამებია შენ რომ გიყვარდა ის ქალი მე ვარ შენ უიმედოდ არ გყვარებია მე ახლა შენს წინ დაღლილი ვდგევარ ვუმზერ მაქვს თვალებს და მაგ იარებს შენ რომ ეძებდი ის ქალი მე ვარ მითხარი ხომ არ დავაგვიანე თუნდაც უსიტყვოდ დამუნჯდეს ენა მე უშენობის დამღი მატყვია შენ რომ გინდოდა ის გული მე მაქვს ვიცი რომ სხვა გული არ გინადრია შენ ეძახოდი შორს შენგან წასულს და ხმა ქარიშხალს ჩაუქოლია შენ ეძახოდი ვიღაცა ასულს და ჩემს მეც არ ის გაუგონია მე ახლა შენს წინ დაღლილი ვდგავარ ვუმზერ მაქვს თვალებს და მაგ იარებს შენ რომ ეძებდი ის ქალი მე ვარ მაგრამ ვაირო